გამარჯობა, ეთერში ამთავარი 12-ზე მე ქეთა ციცქიშვილი ვარ. გორის მერიას ახლა უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებასა და საბიუჯეტო სახსრების არამიზნობრივ ხარჯვაში მხილებული პირი ხელმძღვანელობს. ვლადიმერ ხინჩეგაშვილის შვებულებაში გასვლის შემდეგ მერის მოვალეობის შემსრულებელი ნიკოლოზ ღვინიაშვილია. მის წინააღმდეგ სამართალწარმოებაა დაწყებული. ხინჩეგაშვილი კი არაოფიციალური ინფორმაციით ამერიკაში მიემგზავრება და ერთ-ერთ საჭიდაო სკოლაში მასტერ კლასებს ჩაატარებს. დასტურდება თუ არა გორის მოჭიდავე მერის ამერიკაში სამუშაო ვიზიტი და რა სკანდალშია ახოული გორის მერის მოვალეობის შემსრულებელი. გიორგი ახალკაცი გვერდება ახალ დეტალების პირდაპირ ეთერში. ქეთა, გორის ვიცემერი ნიკოლოზ ღვინიაშვილის სკანდალში საზაფხულო შვებულების დროს გაეხვა ის მეგობრებთან ერთად აჭარის რეგიონში სამსახურეობრივი ავტომობილით გაემგზავრა. მანქანა არის გორის მუნიციპალიტეტის მერის ბალანსზე და მისი ყოველთვიური ლიმიტი, საწვავის ლიმიტი არის 500 ლიტრი. ამ ამბის კონკრეტული მტკიცებულებები მთავარმა არხმა მოიპოვა და კადრები ჩვენ მაყურებელს ცოტა ხნის წინ შევთავაზეთ. სწორედ ამის მერე გორის მერის ადმინისტრაციულმა სამსახურმა ნიკოლოზ ღვინიაშვილის წინააღმდეგ სამართალწარმოება დაიწყო, თუმცა ჩინოვნიკის პასუხისმგებლობის საკითხი ამ დრომდე არ დამდგარა და მეტიც ის ახლა გორის მერის მოვალეობას ასრულებს. ვინაიდან ვლადიმერ ხინჩეგაშვილი და კიდევ ერთი მოადგილე მისი ახლა იმყოფებიან შვებულებაში. გავრცელებული ინფორმაციით, ლადო ხინჩეგაშვილი მიემგზავრება ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ის ერთ-ერთ საჭიდაო სკოლაში მასტერ კლასებს ჩაატარებს, თუმცა ამ ინფორმაციას ჯერჯერობით ოფიციალურად არ ადასტურებენ გორის მერიაში. მერი სად არის? ისე დღეს არ მინახია და უნათელ გავიდა. შვებულებაში გავიდა, თუ ვიცით? მაში, როდესაც მუნიციპალიტეტში ასობით მოუგარებელი პრობლემაა, ის მხოლოდ საკუთარი კეთილდღეობით არის დაკავებული და კიდევ ერთხელ ადასტურებს ეს მის ძალიან გულგრილ დამოკიდებულებას საკუთარი თანამდებობის მიმართ. ჩვენ ვესაუბრეთ გორის მერის მოადგილეს თამას შიოშვილს, ის ადასტურებს, რომ მართლაც იმყოფება შვებულებაში ისიც და ვლადიმერ ხინჩეგაშვილიც და ახლა მოვალეობას ასრულებს გორის მერის. სწორედ ნიკოლოზ ღვინიაშვილი, რომელიც როგორც გითხარით სკანდალში არის გახვეული და მის წინააღმდეგ მერის ადმინისტრაციულ სამსახურს სამართალწარმოება აქვს დაწყებული. რაც შეეხება ლადო ხინჩეგაშვილს, თუ დადასტურდა მისი ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს არ იქნება პირველი, ვინაიდან გორის მერი მერად არჩევიდან ორი თვის თავზე გასულ წელსაც გაემგზავრა ნიუ-იორკში და ის გარკვეული პერიოდის განმავლობაში ერთ-ერთ საჭიდაო სკოლაში მასტერ კლასებს ატარებდა. მადლობა გიორგი. გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გაზპრომის ბრენდირებული ავტობუსი გეორგიევსკის ლენტით ქუთაისში გამოჩნდა. საოკუპაციო ჯარის სიმბოლიკით გაფორმებული ავტობუსი რუს ტურისტებს ემსახურებოდა. ფაქტ სამოქალაქო აქტივისტების პროტესტი მოყვა. მათ გაზპრომის ავტობუსი გააჩერეს და გეორგიევსკის ლენტის ნაცვლად ტრანსპორტში საქართველო-უკრაინის დროშა დატოვეს. ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლების ღამის გასეირნება დღეს პოლიტიკური პარტიებისა და სამოქალაქო აქტივისტების მთავარი განსახილველი საკითხია. ირაკლი ვაჩიბერაძე შემოგვერდება ახლა ისინი და გვეტყვის რას ამბობენ ეს ადამიანები. ეს არის შედეგი იმ პოლიტიკის, რასაც ქართული ოცნება ზოგადად ქვეყანაში და მათ შორის ქუთაისში ახორციელებს. ასე აფასებს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის წევრები ქუთაისის ქუჩებში გუშინ ღამით განვითარებულ მოვლენებს, როდესაც მუნიციპალიტეტის მასშტაბით მთელი ღამის განმავლობაში რუსული ენერგოგიგანტის გაზპრომის წარწერებითა და გეორგიევსკის ლენტით მორთული ავტობუსი გადაადგილდებოდა, რომელსაც რუსი ტურისტები გადაჰყავდა. სწორედ ამ ფაქტს მესამე სექტორის წარმომადგენლების აღიზიანება მოხდა. სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა მძღოლს გეორგიევსკის ლენტი ჩამოართვეს და საჩუქრად საქართველოსა და უკრაინის დროშები აჩუქეს და ასევე უთხრეს, რომ რუსეთი ოკუპანტია და ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლების ადგილი ჩვენს ქვეყანაში არ არის. ევროკავშირის ქვეყნების უმრავლესობა რუსეთის მოქალაქეებს არა მარტო უძალავს, არამედ მოქმედ ვიზებსაც გიუჩერებს. ჩვენი ხელისუფლება ღია კარის პრინციპით არის რუსი ტურისტების და რუსეთის მოქალაქეების მიმართ. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ქუთაისში რუსეთის დროშის აღმართვაც გვინახეთ. გუშინ კი უკვე გამოჩნდა გაზპრომის ავტობუსი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი დამფინანსებელია რუსული ჯარის და ბავშვების მკვლელობის უკრაინაში. ამავდროულად უნდა გვახსოვდეს, რომ ამ კომპანიის ერთ-ერთი აქციონერი გახლავთ ქართული წარმოშობის რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც დღეს საქართველოში მიტაცებული აქვს ხელისუფლება. ის ფაქტი, რაც გუშინ მოხდა,
ჩვენამდე არ უნდა მოდიოდეს, ამ ყველაფერს უნდა აკონტროლებდეს სახელმწიფო, როდესაც საზღვარს კვეთს რუსული მანქანა. გასაგებია, რუსები შემოდიან, როგორც ტურისტები, ასე უკონტროლოდ არ უნდა დადიოდნენ, ეს ერთი. და პლუს კიდე გიორგიევსკის ლენტით ამას მთუ ვერ ხედავენ. პლუს კიდე გაზპრომის მანქანა იყო თუ ყოველ შემთხვევაში გაზპრომის ბრენდირებული მანქანა. როდესაც შემოდის და ამას არავინ არ აკონტროლებს და საერთოდ არავინ ამაზე თავს არ იწუხებს ამ მიმართულებით, ეს არის ძალიან საგანგაშო. ჩვენი მიზანი იყო რომ ამ მანქანას გიორგიევსკის ლენტით საქართველოს ტერიტორიაზე არ უნდა ევლო. მაშინ მოვიფიქრეთ ჩვენ რომ ეს უნდა ჩამოგეხსნას გიორგიევსკის ლენტა მანქანიდან და მის ნაცვლად საქართველოს უკრაინის დროშები დაგვედო მან. ეს სიმბოლურად. ეს არის საოკუპაციო პოლიტიკის ერთ-ერთი კომპონენტი, შემადგენელი ნაწილი. რუსეთი ყველანაირად ცდილობს რომ ზოგადად რუსეთის დროშა და საოკუპაციო სიმბოლიკა ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი გახადოს და რაღაც შემგუებლობა გაჩნდეს საზოგადოებაში, მაგრამ საბედნიეროდ მეორე მხარეს ჩვენ უყურებთ უამრავ მოქალაქეს, უფრო და უფრო მეტ ადამიანს, რომლებიც ადეკვატურ პასუხს ემენ მსგავს ფაქტებს. ფონში მოხდა დიდი ავტობუსი ლურჯი, რუსულ ნომრიანი, გალაკვირდი გასპრომის ემბლემებით ვაჭრებული მთლიანად, გასპრომის სიმბოლიკა, გასპრომის ტურისტული სასტუმრო რაღა არ აქვს მაგას მნიშვნელობა. მას შემდეგ რაც რუსი ტურისტები ქუთაისის ქუჩებში სეირნობით აიღალნენ, მათ დაბინავება გადაწყვეტეს და ქუთაისში ჭავჭავაძის გამზირზე ერთ-ერთ სასტუმროში დაბინავება მოუნდათ. თუმცა მას შემდეგ რაც რეგისტრაცია დაიწყეს ტურისტებმა, ადმინისტრაციამ შენიშნა მათი ავტობუსი, რომელიც გაზპრომის წარწერებითა და გიორგიევსკის ლენტით იყო გაფორმებული, რის შემდეგაც ადმინისტრაციამ გადაწყვეტილება მიიღო და რუს ტურისტებს სასტუმროს ტერიტორია დაატოვებინა. როდესაც ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ აღნიშნული ჯგუფი, რომელიც მობრძანდა ავტობუსით, რომელზეც დასტიკერებული იყო ეგრეთ წოდებული რუსული კომპანიის გაზპრომის სტიკერები და აგრეთვე რამოდენიმე მგზავრს გააჩნდა ხელპარკზე ეგრეთ წოდებული გიორგიევსკის ლენტები, ჩვენმა ადმინისტრაციამ მიიღო სრულიად სამართლიანი გადაწყვეტილება და სტუმრებს ეთქვა უარი ღამის თევაზე. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ გასული კვირების განმავლობაში ქუთაისში რუსული პოლიტიკის ნარატივი განსაკუთრებით გააქტიურდა და ისინი რამდენიმე კვირის წინ მომხდარ ფაქტსაც იხსენებენ, როდესაც მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში ახალგაზრდა მამაკაცმა რუსეთის დროშა აღმართა. ირაკლი, მადლობა. ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. ანტიდასავლური კამპანია კიდევ უფრო მასშტაბური ხდება. თუ აქამდე ქართული ოცნება გარკვეულწილად ერიდებოდა პარტნიორების კრიტიკას და ამას ეგრეთ წოდებული განდგომილების დახმარებით აკეთებდა, ამჯერად მართველი გუნდი აღარმალავს, რომ ფორმალურად წასულების პოზიციას სრულად იზიარებს. ახლა უკვე დაუფარავად და ღიად ესხმიან თავს დასავლელ პარტნიორებს. მთავარი სამიზნე კი უცვლელია. ხელისუფლების მაღალ ჩინოსნებს იერიში ისევ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩზე მიაქვთ. თათია წოწონავა განაგზობს ახლა ამ თემაზე საუბარს. თათია, გისმენთ. ეხ ძალიან საინტერესო პოლიტიკურ პროცესებს ვადევნებთ ჩვენ ახლა. თავდაპირველად ქართული ოცნების სტრატეგია იყო ასეთი, რომ მათ მაქსიმალურად შეენიღბათ ასე თუ ისე ის ანტიდასავლური პოლიტიკა, რომელიც ქვეყანაში იყო და ცდილობდნენ, რომ გარკვეულწილად დისტანცირებული ყოფილიყვნენ ამ ოთხეულის გზავნილებისგან, თუმცა ახლა ეს ტაქტიკა არის სრულად შეცვლილი და ამ ანტიდასავლური პოლიტიკის სათავეში არის სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის ელჩმა მათივე ეთერიდან, ანუ სამთავრობო მედიის ეთერიდან მოუწოდა ხელისუფლებას, რომ გამიჯნულიყვნენ ღიად იმ პრორუსულ პოლიტიკას და იმ პრორუსულ გზავნილებს, რომელსაც ივანიშვილის ოთხეული აშხერებდა, ხელისუფლებამ ეს ბუნებრივი არ გააკეთა და პირიქით კაფიოდ დაიჭირა ოთხეულის მხარე და გუშინ იყო ასეთი განცხადებები, რომ კელი დეგნან მომდა უპასუხოს კითხვებს, რომელიც საზოგადოებაში არსებობს. მეტიც ისიც უნდა ითქვას, რომ უკვე ეს ოთხეული აშხერებს ასეთ გზავნილებს, რომ მომავალში, უახლოეს მომავალში მათი, ასე ვთქვათ, მოძრაობა გაფართოვდება და არ გამორიცხავენ, რომ მართველი პარტიიდან კიდევ ვიხილოთ მათ რიგებში რამდენიმე დეპუტატი, შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანტიდასავლური პროპაგანდა ქვეყანაში ახალ მასშტაბებს შეიძენს. ბიძინა ივანიშვილმა მოიფიქრა, რომ საჭირო არის ახლა ამერიკის გინება, მაგრამ უხერხული არის ქართული ოცნებისგან. ამიტომ სამეული გამოეყო ქართულ ოცნებას და დაიწყო ეს საქმიანობა. სამი ცუდი რიცხვი აღმოჩნდა და ქართულში იმაზე მეტი ანდაზე აღმოჩნდა სამზე, ვიდრე საჭიროა. აღარ გავიმეორებ რომლები და ამიტომ დაემატა მეოთხე. ესა 4 უციგნური, უვიცი, უსინდისო რუსეთის აგენტი, არ ვიცი, ქახალდი გაფორმებული აქვს თუ არა რუსეთთან. სულიერი აგენტები არიან. გასაგებია, რომ შეურაცხყოფა მიაყენეს ყველაზე უფრო ძლიერი საზრდოა იმ ნაწილში.
ამპული წაართვეს. ახლა მთელი საქართველო ღელავს ამპულის გამო, მაგრამ ამ ქვეყანას რუსთაველი ყავდა ბიზნეს ფულს ნუ გადავაყოლებდეს. ძველი ერთ საუკუნის წინანდელ შედარებას მოვიყვა, რომელსაც რითი განსხვავდებიან ბოლშევიკები და მენშევიკები ერთმანეთისაგან, ამაზე პასუხი იყო, რომ აი გზაზე რო ფუნადევს და მას ურემი გადაულისო, ერთ ნაწილში მენშევიკი არის და მეორე ბოლშევიკიო. აი დაახლოებით ესეთი განსხვავება იმ ოთხეულსა და ქართულ ოცნებას შორის. ელჩმა მათივე ტელევიზიაში, ანუ მათ ამომრჩევლს უთხრა პირველი, რომ ივანიშვილი და ქართული ოცნება არიან მატყუარები, ამიტომ ეს უკვე აღარ არის თამაში. ძალიან კონკრეტულად ელჩმა დეგნანმა ამერიკის შეერთებული შტატების სახელით ამ დეზინფორმაციას და რუსულ ნარატივს დაუსვა წერტილი. რასაც ოთხეული ამბობს, ეს მათი პოზიცია, უბრალოდ ამას პირდაპირ ვერ ამბობენ, თუმცა სინამდვილეში ეს ზღვარიც დაიშალა. დღეს კობახიძედან დაწყებული ყველა უმრავლესობის წარმომადგენლები, ეს პაიკები ქართული ოცნების, ბიზნეიანიშვილის პირდაპირ თავს ესხმიან და სამარცხვეს უწოდებენ შეერთებული შტატების ელჩს, ამით თავს ესხმიან შეერთებული შტატებს და შეერთებული შტატები ევროკავშირთან ერთად არის ის საქართველოს ის მეგობრები არიან, ვინც ზრუნავს საქართველოს უსაფრთხოებაზე, ვინც ძალიან დიდი რესურსი ჩადო იმაში, რომ საქართველოში იყოს ეკონომიკური წინსვლა და განვითარება. მთლიანად მთავრობის პროპაგანდით გააგრძელებს ანტიდასავლური, ანუ ანტიქართული განწყობის გამყარებას. აჩვევენ ისინი საზოგადოებას, ქვეყანას, ესე მუშაობს ხომ ეს რეჟიმები, იანუკოვიჩიც ასე იყო, რაღაცა ბოში წლების წინ პუტინის კი ასე იყო, ნაბიჯ-ნაბიჯ ხდება ეს. და უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ესეთი განცხადება, რომელიც არის ნაწილი ამ დიდი ანტიდასავლური, ანუ ანტიქართული პოლიტიკისა ივანიშვილის, არის პირდაპირი საფრთხე ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი უსაფრთხოებისთვის, ჩვენი თავისუფლებისთვის. ანუ პირდაპირ აი ეს ხალხი ივანიშვილის დავალებით ჩვენი ქვეყნის ბედს წირავს, ამ კაცის ფულს და ძალაუფლებას. მართლაც ქართული ოცნება ახლა ცდილობს, რომ ეს ანტიდასავლური რიტორიკა გზავნილები ყოველდღიურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, გამოაქვეყნოს და ამ ფორმით საზოგადოების ნაწილში ყოველ შემთხვევაში დათესოს ეს ნიჰილიზმი, გარკვეულწილად ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მიმართ, და ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს არის ძალიან სახიფათო ტენდენცია და ამ რუსულ მეთოდებს ქართული საზოგადოება უნდა დაუპირისპირდეს. თათია, მადლობა. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ზეწოლა, შანტაჟი, მუქარა და კიდევ არაერთი ფაქტი, რომელიც სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. უზენაესი სასამართლოს ყოფილი მოსამართლე უმძიმეს ფაქტებზე საუბრობს. ბესარიონ ალავიძე, რომელიც არაერთ საქმეს განიხილავდა, მათ შორის რუსთავი ორისას, პირდაპირ ამბობს, რომ სასამართლო კლანის წევრები, როგორც სხვა მოსამართლეებისგან, ასევე მისგანაც ხშირად მოითხოვდნენ კონკრეტულ საქმეებზე წინასწარ დაწერილ გადაწყვეტილებაზე ხელის მოწერას. ალავიძე კონკრეტულ საქმეებზე არ საუბრობს, მაგრამ ჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ 2017 წელს უზენაესი სასამართლოს დიდი პალატის შემადგენლობაში შემავა მოსამართლეებზე, რომლებსაც რუსთავი ორის საქმეზე გადაწყვეტილება უნდა მიეღოთ, აიძულეს, რომ ტელევიზია ქიბარ ხალვაშისთვის მიეკუთვნებინათ. ეს სრულად თავდაყირა აყენებს როგორც რუსთავი ორის, ასევე ნიკა გვარამიას პატიმრების საქმესაც. არაერთი მოსამართლე ყოფილა მათი მხრიდან დევნის სხვადასხვა ობიექტი, რომელსაც არასამართლიანად მოექცნენ, ან აიძულეს, რომ დაეწერა განცხადება, ან აიძულეს, რომ წასულიყო სისტემიდან, ან აიძულეს, რომ გადასულიყო დაბალი ინსტანციის სასამართლოში. ესეთი ფაქტები არათუ გაგებული, არამედ საკუთარ თავზეც მაქვს, ასე რომ ვთქვათ, გამოცდილი. მათი მხრიდან არაერთხელ ყოფილა კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით შემოთავაზება, რომ მიმეღო გარკვეული სახის გადაწყვეტილებები წინასწარ, და იყო თხოვნა, რომ ეს იყო შეთანხმებული ხელისუფლებასთან, სახელმწიფო ინტერესების დაცვას ემსახურებოდა ამგვარი შედეგის დადგომა. რასთან დაკავშირებითაც წინააღმდეგობის გაწევის შემდეგ მე მათთან მომივიდა კონფლიქტი. მე მინდა პირდაპირ ვთქვა, რომ მათი მხრიდან ამგვარი ჩარევებს აქვს არა ისეთი ხასიათი, ასე რომ ვთქვათ, ჭალებში აკადემიური ხასიათი, რომ ვთქვათ, იცით, აი თქვენ ესე ყوار ფიქრობთ, ან იქნებ კანონში ესე წერია და შეცდომას უშვებთ და რაღაც ან ყوار ჭირდება ვთქვათ ჩვენი დახმარება, ან რაღაც ესეთი მსგავსი აკადემიური გამოსვლები კი არ ყოფილა მათი მხრიდან. არამედ ქუჩური წესებით, აი სწულის ასე ვთქვათ მნიშვნელობით, ქუჩური წესებით საქმის გარჩევა, დაბარება კაბინეტებში ძალიან ისეთ ხმამაღალი ტონით და პირდაპირ მოწოდება, რომ უნდა დადგეს ამა თუ იმ საქმეზე ესა თუ ის შედეგი. ფაქტიურად მათ აქვს შეუზღუდავი ძალაუფლება
მათ ნებასურვილზე არის ბევრი რაღაც დამოკიდებული, მათ შორის რა ჩაიწერება კანონში, ვინ დაინიშნება სასამართლოში ან ვინ არ დაინიშნება, რომელი მოსამართლე უნდა დაისაჯოს ან არ უნდა დაისაჯოს, ან რომელ საქმეზე რა გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული. ანუ ეს არის ჯგუფი, რომელიც იღებს შეკვეთებს, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი ვიწრო წრიდან და სანაცვლოდ იღებს გარკვეულ სარგებელს. ვის დაასახელებს მესამე სექტორის სახალხო დამცველის პოსტზე? გადაწყვეტილება მომდევნო კვირას გახდება ცნობილი. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა მორიგი კონსულტაცია გამართეს, სადაც რამდენიმე კანდიდატთან დაკავშირებით იმშელეს. შეხვედრები მომდევნო დღეებშიც გაგრძელდება. შევთანხმდით იმაზე, თუ რა გზა უნდა გავიარეთ, როგორი ასე ვთქვათ პროცედურები უნდა გავიარეთ, ასევე მე შემიძლია ვთქვა ისიც, რომ ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ მომდევნო კვირაში უკვე საბოლოოდ იქნება შეთანხმებული სავარაუდო კანდიდატები, ვისთანაც შეიძლება ჩვენ გასაუბრებები ჩავატაროთ და ამის შემდგომ უკვე მომდევნო ნაბიჯის გადადგმაც შეგვეძლება. კონკრეტული კანდიდატები ან ვიზე იყოს სავარაუდოდ თუ დანამდვილებით თუ ასე შემდეგ, მე ამაზე ვერ ვისაუბრებ. არასამთავრობო სექტორის ფართო სპექტრს ამ დროისთვის გვაქვს შემუშავებული სახალხო დამცველის კანდიდატის შერჩევის კრიტერიუმები და პროცედურა, რომელსაც გამოვიყენებთ იმისთვის, რომ შეჯერებული კანდიდატები, რამდენიმე კანდიდატი დავასახელოთ. კრიტერიუმები ეფუძნება იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც არის საყოველთაოდ აღიარებული ამ მიმართულებით და შევთანხმდებით პროცედურაზე, თუ როგორ უნდა შევამოწმოთ კრიტერიუმები, აკმაყოფილებს თუ არა კანდიდატი და შემდეგ როგორ უნდა მოხდეს ამ კანდიდატის დასახელება. საქართველო რუსებისთვის კომფორტული და საცხოვრებლად სასურველი ქვეყანაა. აქ ყოველდღიურად დასავლეთის სანქციებით უკმაყოფილო უფრო და უფრო მეტი რუსი ჩამოდის. წინა წელთან შედარებით ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეების რაოდენობა 5-ჯერ გაიზარდა. ნატალი ჯახუტაშვილი განაგრძობს ახლა ამ თემაზე დეტალურად საუბარს. რუსეთის მოქალაქეები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ მათ ქვეყანა იქ არსებული მძიმე ვითარების გამო დატოვეს და არაპირებენ სამშობლოში დაბრუნებას მინიმუმ იქამდე, ვიდრე მათი თქმით რუსეთის ფედერაციაში სიტუაცია არ დასტაბილურდება. ბევრი მათგანი არ გამორიცხავს, რომ საქართველოში საცხოვრებლადაც გადმოვიდეს. ნაწილი მაგალითად პირდაპირ ამბობს, რომ ისინი ფიქრობენ საქართველოს ტერიტორიაზე უძრავი ქონების შეძენაზე. აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი რესპონდენტების ადასტურებს, რომ მათთვის ხელსაყრელი პირობები არის შექმნილი საქართველოში ცხოვრებისთვის. ისინი მარტივად შემოდიან საქართველოს ტერიტორიაზე ყველანაირი შეფერხების გარეშე. უკვე ნახევარ წელიწადზე მეტია, რაც აქ ვართ. საქართველოში ომის დაწყების შემდეგ ჩამოვედით. რუსეთიდან იმიტომ წამოვედით, რომ იქ ჩვენი შეხედულებების გამო გუდევნიდნენ. ახლა თბილისში ბინას ვქირავთ, მაგრამ ვაპირებთ ქონების შეძენასაც. ზუსტად არ ვიცი, შესაძლოა კიდევ რამდენიმე თვე დავრჩე საქართველოში. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განვითარდება მოვლენები რუსეთში. განვიხილავ საქართველოში საცხოვრებლად გადმოსვლასაც. ჩემი სამშობლო პოლიტიკური ვითარების გამო დავტოვე. ჯერ არ გადამიწყვეტია, მაგრამ არ გამ რუსხავ აქ სამუდამოდ დავრჩე. საქართველოში ცხოვრება ძალიან კომფორტულია, შეიძლება აქ ბინაც ვიყიდო. ბევრი მიზეზია, რაც ახლა რუსეთში ცხოვრებას ართულებს. 2022 წლის აგვისტოში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საქართველოში 5-ჯერ მეტი რუსეთის მოქალაქე შემოვიდა. უფრო კონკრეტულად დაახლოებით 200,000-ზე მეტმა რუსეთის მოქალაქემ გადმოკვეთა ქვეყნის საზღვარი და აღსანიშნავია ისიც, რომ საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობის მიხედვით ტოპ 15 ქვეყანა შორის რუსეთი პირველ ადგილზეა. ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. ქართული ოცნების ბრალდებებსა და ომში ჩართვის რიტორიკას უკრაინელი პოლიტიკოსები პასუხობენ. ისინი საქართველოს ხელისუფლებისგან მხარდაჭერას ითხოვენ და მეორე ფრონტის გახსნის მცდელობას საქართველოში რუსული პროპაგანდის ნაწილს უწოდებენ. ნინა ხუბუტია მუშაობს თემაზე და ახლა ის შემოგვერდება პირდაპირ ეთერში. ნინა, რა პასუხი აქვთ უკრაინელ მაღალჩინოსნებს ქართული ოცნების ბრალდებებზე? დიახ, საქართველოს ხელისუფლების ბრალდებებს, რომლითაც ისინი უკრაინას ადანაშაულებენ იმაში, რომ საქართველოს ომში ჩართვა სურთ, უკრაინელი პოლიტიკოსები პასუხობენ. მათი განცხადებებით უკრაინას გამარჯვებამდე სულ ცოტა დრო დარჩა. უკრაინის შეიარაღებული ძალები უკვე თვეზე მეტია აქტიურად ათავისუფლებენ მტრისგან ოკუპირებულ ტერიტორიებს და მიუხედავთ იმისა, რომ რუსეთი კვლავ აგრძელებს დასახლებული პუნქტების დაბომბვას და ტერორს, უკრაინელი პოლიტიკოსები
შეფასებით რუსეთი მაინც ძალიან დასუსტებულია და ის საშიში აღარ არის. ისინი ასევე ერიდებიან მკვეთრ განცხადებებს ქართული ოცნების მიმართ და საქართველოში და ამბობენ და ირწმუნებიან, რომ საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა უკრაინაში არავის არსურს და მსგავს გადაწყვეტილებებს მხოლოდ ყველა ქვეყნის ხელისუფლება თავად იღებს. Тамам соплиом უკვე იცის რუსული კატასტროფის შესახებ ხარკოვში, სადაც ისინი მწარედ დამარცხდნენ. Ჩვენ ვაგზელებთ ბრძოლას და ველოდებით კარგ შედეგებს. დარწმუნებულები ვართ, რომ გავიმარჯვებთ, რადგან რუსეთის ჯარს უკვე დაეტყო, რომ ძალიან დასუსტებულია. რაც შეეხება საქართველოს პოზიციას, ჩვენ კითხვები გვაქვს თქვენს ხელისუფლებასთან. გაუგებარია მათი დამოკიდებულება, არც იქით არიან და არც აქეთ. რეალურად უკრაინის მერე საქართველოს ყველაზე დაზარალებული ქვეყანაა რუსეთის მიერ. 20% ტერიტორიების ოკუპირებულია. ამიტომ საქართველოს მთავრობა უნდა ყოფილიყო პირველი უკრაინის მხარდაჭერთა რიგებში. თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ არის და ეს ყველაფერი პირდაპირ დაეტყო იმას, რომ საქართველო ამის გამო ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსი. Терма ეფექტურობა დაკარგა. ერთადერთი გზა, რაც რუსეთს ახლა დარჩენია, ეს ტერორია. ჩვენი გამარჯვების ზუსტ თარიღს ვერ დავასახელებ, რადგან ომია, თუმცა გამარჯვება გარდაუვალია. დიდი მადლობა ქართველებს, ისინი უკრაინელებს მხარს უჭერენ. ასევე მადლობა ქართულ ლეგიონს, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ ჩვენს მხარდამხარ იბრძვის. უკრაინელი ერი ამას აფასებს. იმედი მაქვს, რომ მოდესმე თქვენი ტერიტორიების გათავისუფლებაში დაგეხმარებით. რაც შეეხება როდის მოინდომებს საქართველოს თავისი ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაციას, ეს მთავრობის გადასაწყვეტია. ჩემი აზრით, დღეს რუსეთი ძალიან დასუსტებულია და შესაძლებლობების ფანჯარა ღიაა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს თქვენი გადასაწყვეტია. სამხედრო კონფლიქტში ჩართვის ბრალდება არ არის ერთადერთი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ წაუყენა ომში მყოფ ქვეყანას. მაყურებელს ალბათ კარგად ახსოვს პრემიერ-მინისტრის განცხადება, სადაც ის აკრიტიკებს უკრაინის ხელისუფლებას საქართველოში ძებნილი ადამიანების უკრაინის ხელისუფლებაში მაღალჩინოსნებად დანიშნვის გამო. ქართული ოცნების ბრალდებებს და ირაკლი ღარიბაშვილს პასუხობს გენერალი გიგი კალანდაძე და ქართულ ოცნებას ის რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ რეფორმების კოორდინაციის საბჭოს ექსპერტ გიორგი ცხაკაიას, რომლისთვისაც ასევე გაუგებარია რა პოზიცია აქვს ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებას, მაშინ როდესაც მთელი მსოფლიო დგას უკრაინის გვერდით და მხარს უჭერს უკრაინას. ამ დროს საქართველოს ხელისუფლება რუსეთის კრემლის ინტერესებს ატარებს. ჩვენ და პირადად მე და ჩემი მეგობრები, ხო, ვინც ვიყავით თავდაცვის სამინისტროში და ძალოვან სტრუქტურებში, პირველი დღესვე, როცა მოხდა ხელისუფლების სრულება, ჩვენ ამას ვამტკიცებდით და დღესაც ხვარი ფაქტები, რომელიც მტკიცდება, როგორ თანხვდრაში არის მათი მოქმედებები რუსეთის სპეცსამსახურებთან შერწყმული. ისინი არიან გაზრუქებულები მხოლოდ რუსეთის მხარდაჭერით. ისინი არიან თბილად, იმიტომ რომ მათ რუსეთის კალთა ახვევია. ამ სიტყვას ისინი დაკარგავენ და რა თქმა უნდა ახალი რეალობებიც იქნება საქართველოში. არათუ ღია მხარდამჭერას ვერ გამოუხატავთ უკრაინის მიმართ, არამედ ფაქტიურად ირიბად ღიად ხარს უჭერს საქართველოს ხელისუფლება რუსეთს. რა ვიცი, მაგაზე დიდი სირცხვილი რა უნდა მოგვივიდეს? ან რა უნდა, რაზე უნდა ვისაუბროთ, რომ ჩვენი ქვეყნის ოკუპანტს, რომელმაც 2008 წელს კიდე მერამდენიმე ჯერ თავს დაგვესხა და მოგვიკლა ჩვენი, ასე ვთქვათ, ის ხალხი, ვინც იცავდა საქართველოს, და დღეს მას ეხმარები, რომ მათ გაანადგურონ უკრაინის დამცველები? ნუ ა მაგაზე დიდი სიგიჟე რა შეიძლება, რომ ჩემთვის წარმოუდგენელი რაღაცა ხდება საერთოდ. შეუძლებელია რომ ორი ქვეყნის ურთიერთობა გააფუჭოს ვიღაცის თანამდებობაზე დანიშნა? ეს ხო, ნუ სულელეც არ არის, აქ ხო ისტორიაზე არის საუბარი, რომ ეს ორი ქვეყანა ისტორიულად ერთმანეთის მეგობრები, მოძმეერი ვართ, ერთი პრობლემის ქვეშ ვართ ამდენი წელია და ერთმანეთს მხარს უნდა უჭერდეთ. და რაც შეეხება უკრაინის მიერ გამოქვეყნებულ 15 კაციან, შემუშავებულ 15 კაციან დასასანქცირებელთა სიას, ჩვენ ცხადია ამ თემაზეც დავსვით შეკითხვები უკრაინელ პოლიტიკოსებთან. მათი განცხადებით ისინი აგრძელებენ აქტიურად მუშაობას ამერიკელ კოლეგებთან ერთად და შესაძლებელია სულ მალე გამოქვეყნდეს უკვე კონკრეტული სია, სადაც იქნებიან ის ადამიანები, რომლებსაც უკვე რეალურად იქნება ასახული სანქციები. მე შეგახსენებთ, რომ დასასანქცირებელთა
ინფიცირებელთა 15 კაციან სიაში 12 ადამიანი არის ქართველი, მათ შორის არიან ბიძინა ივანიშვილი და მისი გარემოცვის წევრები. ნინა, მადლობა. ნინა ხუბუტია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ukrainis armija ქვეყნის ტერიტორიების გათავისუფლებას აგრძელებს. Ukrainoma სამხედროებმა დონეცკის ოლქის დასახლება დიბროვაში უკრაინული დროშა აღმართეს. Ამ ინფორმაციას უკრაინის გენერალური შტაბი ადასტურებს. დღესვე გავრცელდა ცნობა, რომ ქალაქ იზიუმში ნაპოვნი მასობრივი სამარხების შესამოწმებლად გაეროს საგამოძიებო ჯგუფს გააგზავნეს. Ukrainis შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ვარაუდობს, რომ უკვე გათავისუფლებული ხარკოვის ოლქში ოკუპანტების მოქმედებების შედეგად დაღუპული უკრაინელების რაოდენობა ბუჩას მონაცემებს ავარაუდოთ მნიშვნელოვნად აღემატება. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია შოკის მომგვრელია. სწორედ ამიტომ ჩვენი კოლეგები იკვლევენ ამ ბრალდებებს და ისინი იზიუმში მონიტორინგის ვიზიტის ორგანიზებას აპირებენ, რათა დადგინდეს ამ პირების გარდაცვალების გარემოებები. სოფლიოში არ უნდა იყოს სისასტიკე და ტერორიზმი, მაგრამ ეს ყველაფერი აქ არის და მისი სახელი რუსეთია. მკვლელები, მწამებლები, ყველაფერი ადამიანურის არ მქონელი. თქვენ ვერ გაექცევით, თქვენ ვერ დაიმალებით. დამსახურებული სასჯელი სამართლიანად შემაძრწუნებელი იქნება თქვენთვის. ყოველი უკრაინელისთვის, ყოველი წამებული სულისთვის აგებთ პასუხს. თუ რუსეთი ბირთვულ ან ქიმიურ იარაღს გამოიყენებს, ის საბოლოოდ გაირიყება ცივილიზებული სამყაროსგან. ეს ჯო ბაიდენის განცხადება. ჟურნალისტის შეკითხვაზე რას ეტყოდა პუტინს, თუ ის მასობრივი განადგურების იარაღის გამოყენებას გადაწყვეტდა, თეთრი სახლის ლიდერმა თქვა, რომ რუს კოლეგას ამას არ ურჩევდა. ბაიდენმა არ დააკონკრეტა, როგორი იქნება ამერიკის პასუხი რუსეთის ამ ქმედებაზე. ახლა როდესაც უკრაინა ბრძოლის ველზე წარმატებას აღწევს, ვლადიმერ პუტინი შეურაცხყოფილი და კუთხეში მიმწყვდეულია. ამიტომ ბატონო პრეზიდენტო, მე მაინტერესებს რას ეტყოდით თქვენ მას, თუ ის ქიმიური ან ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენებას გადაწყვეტდა. ნუიზამ ამას. ეს შეცვლისა ომის სახეს და დაემსგავსება ისეთ რამეს, რაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არ გვინახავს. და ამის შედეგები რა იქნება? თქვენ გონიათ, რომ მე ამას გეტყვით? რა თქმა უნდა, არ გეტყვით. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ეს მას და მის ქვეყანას კიდევ უფრო გარიყავს ცივილიზებული სამყაროსგან. ჩვენი პასუხი იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რა მასშტაბები ექნება მათ საქციელს. სამხრეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ამ დროისთვის სიმშვიდეა. სომხეთის თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ დღეს დილის 9 საათის მდგომარეობით მნიშვნელოვანი ინციდენტი არ დაფიქსირებულა. ვითარება კი ორ ქვეყანას შორის 13 სექტემბერს გამწვავდა და ბოლო მონაცემები ჩეტაკებებს 125 სომეხი და 77 აზერბაიჯანელი სამხედრო ემსხვერპლა. ზავის შეთანხმება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის 14 სექტემბერს 20 საათიდან ამოქმედდა. ჩვენი მოლოდინი არ მართლდება. ჩვენ მუდმივ კონტაქტზე ვართ ხალხთან და რთული ადამიანებისთვის იმის ახსნა, თუ რატომ არ მიიღო ოდეკაბემ ხელშეკრულებით გათვალისწინებული ზომები. რა თქმა უნდა, ჩვენ დასკვნები გამოგვაქვს და მომავალშიც გამოვიტანთ. თუ ინვეს გონია, რომ მე ამ ორგანიზაციის დაცვას დავიწყებ, ცდება. კოლექტიური თავდაცვის ხელშეკრულების ორგანიზაცია დაემსგავსა გაფუჭებულ პისტოლეტს, რომლითაც მხოლოდ ადამიანის შეშინება შეიძლება. აზერბაიჯანი კი ამ პისტოლეტს სერიოზულად არ აღიქვამს. ტაჯიკეთმა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება დაარღვია და დღეს დილით ყირგიზეთის დასახლება პასკი დაბომბა. ორი სახელმწიფო საზღვარზე ვითარება დაძაბული რჩება. შეიარაღებული კონფლიქტი იარაღის გამოყენებით 14 სექტემბერს დაიწყო. ყირგიზეთის ხელისუფლების ცნობით, ტაჯიკურმა მხარემ გამოიყენა ტანკები, ჯავშან ტრანსპორტიორები, ქვეითის საბრძოლო მანქანები, ნაღმწყორცნები, აგრეთვე მრავალჯერადი სარაკეტო სისტემები, საიდანაც თავდასხმები მოხდა დასახლებებსა და სასაზღვრო პუნქტებზე. перерастает в настоящую войну. Რუსეთის იუსტიციის სამინისტრომ რუსი კომიკოსი მაქსიმ გალკინი უცხოელ აგენტად გამოაცხადა. ოკუპანტი ქვეყნის ხელისუფლება აცხადებს, რომ კომიკოსი პოლიტიკურ საქმიანობას ეწევა და ამისთვის ფულს უკრაინიდან იღებს. ცნობისთვის, მას შემდეგ რაც 24 თებერვალს რუსეთი უკრაინის ტერიტორიაზე შეიჭრა, გალკინმა არაერთხელ განაცხადა, რომ უკრაინის ქალაქების დაბომბვა და მშვიდობიანი მოქალაქეების მოკვლა სწორედ კრემლიდან გაცემული ბრძანებით ხდება. და სულ რამდენიმე წუთში მთავარის დასრულებისთანავე ეთერში იქნება ლიტერატურული სამკუთხედი და ახლა მისი წამყვანებისგან გავიგებთ დღეს რა იქნება გადაცემის თემები.
Товарищ Тормедзе, я вам и дастролю, более чем сам садишь, чтобы вытерть мою строить.